სასწაულების საძიებლად გურჯაანს ვესტუმროთ. შუაგულ ქალაქში და ამავდროულად შუაგულ ტყეში ქართველი ხელოვანი ქეთი მექერიშვილი ცხოვრობს. მისი საცხოვრებელი გარემო შემოქმედი ადამიანისთვის ნამდვილი სამოთხეა. ამ სამოთხეში ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა ერთი ძალიან სასიამოვნო დღე გაატარა. ქეთისთან საუბარი და მისი ნამუშევრების დათვალიერება საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის, რომ იქ მიღებული პოზიტიური ენერგეტიკა რამდენიმე დღე გაგვყოლოდა. ვერაფრით ვერ ვიფიქრებდი გურჯაანში თუ ესეთ ადგილას თავს ამოვყოფდი. რამდენი ხანია რაც გადმოხვედით? 2020-დან უკვე. პანდემია. პანდემია. ფალიაშვილზე ქონდა გალერეა და სახელოსნო და უკვე რომ მივხვდით რომ ცუდად იყოს საქმე, წამოვედით, იმიტომ რომ ყველაზე კარგად იზოლირებული ვიყავით რა იქნებოდით და მუშაობისთვის კარგი პირობები იყო. მაშინ ისეთი სიტუაცია იყო, რომ მუშაობაზე არავინ არ ფიქრობდა. პირიქით ვფიქრობდი, რომ რა წლებიც მომანდომე ამ ჩემს საქმის კეთებას და ცნობადობის გაზრდისკენ მივდიოდი, ვიფიქრე, რომ ყველაფერი ჩამოყარა წყალში, იმიტომ რომ ვიღას აინტერესებდა, მერე მინდა და პრინციპი პირიქით მოხდა. თურმე რას გიმზადებს სამყარო, ხო? ესეთ წალკოტში უნდა რომ თავი ამ მოგაყოფინოს. კი. ესეც თქვენი გაკეთებული ხო არ არის? ეს ჩემი სამაგისტრო ნამუშევარია. ესა? კი. ვაუ. ეს სხვათა შორის ანტონ ბალანჩივაძეს მოკლემეტრაჟიან ფილმშია გადაღებული ეს ინსტალაცია. თემა იყო ესეთი მიწიდან კოსმოსამდე. და ეს ფერში სხვადასხვა ნაწილად ნათდებოდა, ყვითლად და თეთრად. სამაგისტრო სადამთავრეთ სამხატვრო? სამხატვრო აკადემია. ანუ გვაქვს საქართველოში მაგისი ტრადიცია? იცი თუ მაინც ახალი დარგია? ახალი არ არის, იყო კერამიკა მინა ერთად, მერე გაიყო. მერე ყველაფერი ჩამოიქცა და დაინგრა 90-იანებში და უბრალოდ იყო მინის ფაკულტეტი და ნუ ეხლა რა თქმა უნდა ძალიან სწავლობდნენ და ცდილობდნენ პედაგოგები, ლექტორები, რომ ესწავლებინათ, მაგრამ არა მასალა, არა არაფერი, რეალურად თეორიულად ხდებოდა სწავლა. პრაქტიკულად არა. ქუთაისში რო ცურვას სწავლობდრე, რაღაცა ეგ ამბავი. არც დღეს დღეობით ვერ ვიტყვი დიდი ცვლილებები არის, მაგრამ ინტერნეტმა ამ რაღაც ვინც გავედით, ვისწავლეთ. და სად გახვედი და სად ისწავლე? მე გავედი, ისე მოხდა რომ ჩემი ოჯახი ცხოვრობდა საბერძნეთში, კუნძულზე, ამ კუნძულზე იყო სახელოსნო მინის და აყავდათ მხატვარ დიზაინერი და მოხდა მხატვარ დიზაინერად დღეს. როგორი დამთხვევაა? კი. და ისე რომ წელიწად ნახევარში ვისწავლე აი ნოლიდან და სულ სხვა რამე ვისწავლე რეალურად. ოღონდ ამ კუნძულის შესახებ იცოდი, როცა აბარებდი სამხატვროში? არა, მაშინ დაოჯახებულიც არ ვიყავი. მეუღლის ოჯახი ცხოვრობდა იქ. ხელის გულზე გატარებს მინის ღმერთი. არსებობს ალბათ ეგეთი ხო? არა, ნამდვილად ვთვლი რომ ეგრეა, ხო. ენდობი ალბათ სამყაროს. ხო, უფრო უსმენ. როგორი არის ეგ? მოსმენა? ხო. სინდისზე გადის რა, ჯერ რაღაცეები უნდა დაალაგო. მერე სწორი არასწორი ზუსტად მიხვდე რა არის, გაფილტრო. მერე რაღაცა პირველი შეგრძნებები და მუხტებია და მე ნელ-ნელა თუ სწორად მიყვები მაგ მუხტებს, ხვდები რომ ხო, გასწავლის, თვითონ განიშნებს, მინიშნებებსაც გაძლევს და ხო, მერე გასაჩუქრებს. რაღაც შეგრძნებით ხდება ეს თუ ფიქრით და აზრით. მე ზოგადად ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანს ესე ექცევა სამყარო, ღმერთი რაც გინდა დავარქვათ, ესე ექცევა. უბრალოდ არ უსმენენ ადამიანებს. ხმაურია ხო ნამეტანი? ხო, სხვა ეს თვალი გაურბით ამე და ამ დროს გულის თვალით უნდა უყურო. დაბრუნებისას ჰქონდა გაუცხოვება აქ ევროპასთან? დაბრუნებისას, აი ერთი პირველი შეგრძნება რაც მქონდა. პრინციპში გაუცხოვება თავიდან მქონდა. გაუცხოვება მქონდა, უბრალოდ ამ გარემომ გააკეთა ბევრი რამე და ჩათვალეთ რომ მე სადაც ვიზრდებოდი, ჩემი სახლიდან პირდაპირ ჩანდა კავკასიონი, მაგრამ კავკასიონი იყო კავკასიონი რა, ანუ არ ემოცია არ მქონდა და ეხლა რო გავდივარ და ვხედავ და ეს ზედა ეზო არის იქიდან ხანდახან ჩანს ხოლმე კავკასიონი, ეხლა მეტირება. იმის შემდეგ რაც დავბრუნდი, შემიყვარდა ძალიან. რა შეიცვალა შენში? რატო აღქმები გაგინატიფდა უფრო? ფიქრობ, უფრო დავაფასე. ზოგადად ჩემი ქვეყანა მიყვარს ყველაზე მეტად. დედაზე მეტად, შვილზე მეტად, ქმარზე მეტად, ყველაზე მეტად მიყვარს საქართველო და აი ხო რაღაცა სულ მზად ვარ, რომ ვერ ვპატიობ ვერავის, ვერაფერს არასწორს, რაც ამ ქვეყანას ეხება და ვთვლი, რომ არასწორად კეთდება. იმიტომ რომ ძალიან მიყვარს მართლა. შენი რაც ძალიან შენია, ბოლოს გიყვარდება. კი. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ეგრე იყო. ის კორპუსი რა მაგიური არის კომუნიზმის შეცდომა, როგორც ბევრი რამე. ზის ესთეტიკაში ხო თუ კითხავ. არა. სულ ველოდები. ძალიან მოულოდნელია. ძალიან მოულოდნელი კორპუსია. ძალიან. აი შუაგულ ტყეში უცბად. ერთი არ არის, სამია თუ ოთხია. მე მანდ მინდა ერთი პენტჰაუსი. ეს არის ჩემი ილუსტრაციები. გია ბუღაძე იყო რექტორი და გიამ თქვა, რომ ტელევიზიით გამოაცხადეს, რომ როტაციის კანონი შემოიღეს, საექსპერიმენტული ჯგუფი უნდა ყოფილიყო და ჩემო მითხრა, რომ ეხლა სანამ დროა წადიო. ეს გადავახვიე ნახატები, გადავახვიე ნახატის მხრიდან რატომღაც. და წავედი აკადემიაში და იყო უკვე 4 საათი 5 იწყებოდა რა და არავინ არ იყო ოთარ მუხიგული კერამიკოსი. დამხვდა დაბლა შემთხვევით. და მეთქი რაღაც მინდა თქო, რომ ან აღვიდგინო თავი, ან ჩავაბარო თქო და დაგაგვიანდაო ძალიანო და მეთქი კაი, კარგად ვანდებოდეთ, გამობრუნდი და დამიძახა მოდიო და ეს რა არის მაჩვენდა და მე ნახა ეს ნამუშევრები და მე ბუღაძესთან, მე სხვადასხვა კათედრაზე და აღმადგინეს რეალურად აღარ ჩამიბარები ამ ნამუშევრებით აღმადგინეს მე ისევ, ოღონდ როტაციის კანონით მოხვდი უკვე აკადემიაში. მე იყო სულ ბრძოლა, სულ უნდა ბევრი გესწავლა. ბრძოლის უნარიანობა. რამდენად საჭირო არის თვითონ შემოქმედებით პროცესში? ხო არ უშლის ხელს შემოქმედებას? თუ პირიქით. რაც უფრო მეც შრომობ, რაც უფრო მეც შენ თავს კი არ ნააწვალო. უბრალოდ ჩვენ ფიქრობ, აი ხელოვან ხალხს კიდე ეგ გვაქვს, რომ მუზა უნდა მოვიდეს, რაღაცა ხასიათს უნდა დაველოდოთ. არა, არანაირად არ უნდა დაელოდო, სულ უნდა იმუშაო, რომ ახალი იპოვო. ესენი არის შენი ნამუშევრები, ხო? საგორეულოდ აქ რაც არის. ეს არის უკვე გამომდნარი მინა. ეს არის ის, რაც ვისწავლე საბერძნეთში. რატო გადაწყვიტე მინის დიზაინი? ანუ რა აქვს მინას ეგეთი, რამაც ძალიან მოგიტაცა, ასე ვთქვათ. იცი რა, ბევრჯერ მაქვს ნათქვამი სხვადასხვა გადაცემებში თუ ინტერვიუებში, რომ მინა არ ამირჩევია, მინა მამირჩია თქო. ანუ რეალურად საერთოდ არ ვაპირებდი მინაზე სწავლას, ვაპირებდი მოდის დიზაინზე, ვსწავლობდი თოიძეში და ვაპირებდი, რომ გამეგრძელებინა მოდის დიზაინი. უბრალოდ ადგილები არ იყო, შეზღუდული იყო. და მინაზე იყო ერთი ადგილი. და მოდი მეთქი ჩავაბარებ რა უჭირს, ჩავაბარე, არ ვიცოდი პრინციპი საერთოდ როგორ უნდა დამეხატა მინა, იმიტომ რომ მოდის დიზაინზე რო სწავლობ, ადამიანის აგებულებაც კი სხვანაირად იხატება და რა ძალიან უცხო თემა იყო. მაგრამ მერე ნელ-ნელა გამახსენდა რაღაც აი დამოკიდებულება გამიჩნდა სხვა და ამაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ჩემ პროფესორს, იმიტომ რომ ჯერ ხო ულამაზესი ქალი იყო და არის. და საოცარი უნარი ქონდა, როცა გესაუბრებოდა, აი რაღაცნაირად დამატყევებელი იყო და მართლა შემაყვარა სპეციალობა და ისე შემაყვარა, რომ აი სულ ფიქრობდი, როგორც მე ვარ ესეთი შვილი რა, ესეთი შვილი ვიყავი მამასთვის, რომელიც აღარ მყავს, რომ სულ კარგი შვილი მინდა და ყოფილიყავი და ის ვცდილობდი ყველაფერი გამიკეთებინა, რომ მამა ყოფილიყო ბედნიერი და დედა და ესე ვიყავი ჩემ პროფესორთან. მინდოდა რომ საუკეთესო ყოფილიყავი და აი ძალიან მინდოდა რომ ეამაყა ჩემით. არას თქმა არ ვიცი მე ჩემ პროფესიაში, რაც არ უნდა რთული თემა იყოს, ყვები ბოლომდე და მაინც მიზნამდე მივდივარ. ანუ რაღაცა ხო ცოტა აზარტულად ვდგები შეიძლება და რაღაცა უფრო ეს ჩემ პროფესორიდან მოდის, მაგრამ მერე გამახსენდა რომ აი და მამას რომ მივყვავდი ხოლმე დაბურღულ წყალზე, იქ იყო მინის გორები და ძალიან მომწონდა ამის ყურება. ბებოს ჰქონდა რაღაც პლასმასის სავარცხელი ვარდისფერი და სულ მზეს უყურებდი ხოლმე, რაღაც ის გამჭვირვალობა როგორც ჩანს ბავშვობიდან რაღაცეები მხიბლავდა, ოღონდ არ ვიცოდი რა მხიბლავდა. მე მაინც ვფიქრობ, რომ დამოკიდებულებები იმაზე ადრე ჩნდება, ვიდრე ჩვენ ვიცით, რომ გვაქვს. არის ეგ ვარიანტიც კი. კი, და ნუ მერე აი შეიძლება დაბადებამდეც სულ. შეიძლება. ფაქტია, რომ ყველა გზამ რაღაცნაირად მიმიყვანა ამ სფერომდე. ჩემი ნამუშევრებს ყველაფერს აქვს ქ.მ ესეთი ხელმოწერა და როცა მივხვდი, რომ ძალიან ბევრს მუშაობდი, დავუშვათ დღეში ვაკეთებდი 6 სარკეს, ხო, დიდი სარკეები იყო და ყველა იყო განსხვავებული. იქ ესეთი რაღაცები უნდათ, იმიტომ რომ ამერიკელების ვილები იყო და ფრანგების ძირითადად ჩვენ კუნძულზე და უნდათ ესეთი არაორდინალური სარკეები და რომ მივხვდი, რომ ძალიან ცოტა სიხდი და მაგრამ იმდენად მოსწონდა, რასაც ვაკეთებდი, რაღაცა დამისაკუთრა და ძალიან ბევრს მამუშავებდა და თან იცით როგორ მამუშავებდა, მოქონდა არანორმალურად ბევრი წიგნი და მეუბნეოდა, რომ აი შენ წიგნები, აი შენ მასალა გადიოდა და მეუბნეოდა, რაც გინდა ის გაკეთე. ზუსტად მიხვდა, სწორი პრინციპით წავიდა და მერე ყველას ვატანდი ჩემ ხელმოწერას და ერთხელ შეამჩნია და ეს რა არისო და ქართული ორნამენტი ეს ძალიან ბევრი ნამუშევარი არის საბერძნეთში, სადაც ქართული ორნამენტით არის კეთი მეკერიშვილი. ესე კარგად მოგიფიქრებია. ხო, ნუ მაგასაც გაკეთებინებენ, განა გინდა უბრალოდ რაღაცნაირად ესე გამოდის. ძალიან მაინტერესებს პროცესი თვითონ როგორ მიდის. როგორ არის მინას ყიდულობს სადმე? თუ საუბრობთ წიფანზე, ანუ აი ამ მიმართულებაზე, ვიტრაჟზე, ვყიდულობთ აი ამ მდგომარეობაში მინებს. გერმანიაში არის ძალიან დიდი კომპანია. და სპეციალური კი, ამერიკული, ესპანური და მსოფლიოს ყველა ქვეყანას ამარაგებენ. უკვე არის შეფერილი დიზაინისთვის გამოსადეგი. ეს უკვე ჩამოსხმული ვიტრაჟის მინა. კეთდება პირველად ესკიზი, ანუ ნახეთ, ესკიზი ეს ამ მდგომარეობაში. მერე ესკიზი თითოეული დეტალი დიდდება დაახლოებით რამხელაც უნდა იყოს მასშტაბი. ხო, მაგალითად ეს დეტალი არის აი ეს დეტალი. შემდეგ უკვე ეს თუ გვაქვს ესკიზზე რაღაცა მონაცრისფრო ფერი სიტყვაზე, ზუსტად მონაცრისფრო მინას ვარჩევთ, ვჭრით ფორმის მიხედვით. მერე ეს მთლიანად გვერდები უნდა მოიქლიბოს. მერე სპილენძის ფოლგა ეკვრება და სპილენძის ფოლგის შემდეგ უკვე კავშირდება ეს თითოეული დეტალი და კალით ხდება დაპაიკება ეგრეთ წოდებული. აი ეს ნამუშევარი ყველა ეს მიმართულება თითო-თითო დეტალად არის აწყობილი. ერთო ჩემო. ეს ყველა არის სხვადასხვა მინა, ფერად-ფერადი მინები დაჭრილი და ესე აწყობილი. არის ის სიმბოლო, არის ხა ვიტრაჟი შენი აზრით, რატომ იპოვა მან ესე ვთქვათ ეკლესიებში ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი? ზოგადად ეს მაინც არის ევროპული კულტურა. უფრო ფართოდ გამოყენებული არის ევროპაში და ალბათ ყველაზე მარტივად რო ვთქვათ, ევროპაში არის ქვეყნები, რომელიც გვაოცებენ ესთეტიკით და კულტურით. იმიტომ რომ იქ ძალიან სხვანაირად უდგებოდნენ საუკუნეების მანძილზე სხვადასხვა მიმართულებებს. იქ იყო ამის ფუფუნება, მოთხოვნა იყო და ამის შესაძლებლობას აძლევდნენ. მხატვრული მინა არის ძალიან ძვირადღირებული მიმართულება და ეს მხოლოდ შეუძლიათ ძალიან მაღალი გემოვნების ადამიანებს და შესაძლებლობების ადამიანებს, რომ გაინებივრონ თავი აი ამ მიმართულებით. ჩვენთან სამწუხაროდ ეს კულტურა არ იყო. სიმდიდრის ნიშანი იყო მინა, ხო, თავისთავად. უფრო მდიდრები იყენებდნენ სასახლეებში ხდებოდა შემინა. მერე უკვე ტაძრებში. ტაძრები ზოგადად ისე არის მოწყობილი, რომ რაღაც სულიერი გამოცდილება უნდა მისცეს ადამიანს, ხო? ვიტრაჟი ემსახურება მაგას? ემსახურება ვიტრაჟი და რატო გეტყვით? როდესაც მინაზე სხივი ეცემა, არამიწიერი განწყობა ჩდება. ძალიან ეხმარება ადამიანს სხვა ენერგიების მიღებაშიც და გაცემაშიც სხვათა შორის. და იყო პერიოდი, რომ არ იყო მინა და საცხოვრობდა ხალხი, ხო, ცხოვრობდა რაღაცა უფრო ბნელ ადგილებში. სიბნელე რეალურად არის უფრო, ხო, ისედაც რო ვთქვათ, სიბნელე ძალიან ამძიმებს ადამიანს და მზის სხივი და სინათლე ყოველთვის უფრო მეტ რაღაც დადებით ამბებს იწვევს და ფერადი მინა კიდევ უფრო ფერად განწყობას. პრინციპში მინის აღმოჩენამ, ასე ვთქვათ, ადამიანს ფანჯრები გაუხსნა სინათლისკენ პირდაპირ გაგება. ეს ჭადრაკით ჩვენი დამზადებული. კი ბატონო. ეს უკვე არის ჩვენ ვილაპარაკეთ აი ეს გამოდნარი მინაც მაინტერესებს. გამოდნარი მინა კიდე სხვა ამბავია. ავიღებთ ჩვეულებრივი მინა, მერე ხდება გრაფიკულად მოხატვა მინის სპეციალური მინის საღებავით და მერე ვიღებთ ფხვნილებს. ეს ფხვნილი შეიძლება იყოს აბსოლუტურად თეთრი. მე კი ვიცი რომ შემდეგ წითელი ხდება, მაგრამ არის თეთრი გამოდნობამდე. მერე კომპოზიციაზე მუშაობ. ნახეთ ახლა აქ არის სხვადასხვა პიგმენტი. წითელი პიგმენტი გვაქვს შიგნით, რომელიც ბურთებს იკეთებს და ეს არის ეგრეთ წოდებული კონფეტი, ფერადი თხელი მინის ფერფლი. და ეს როდესაც შედის 800 გრადუსზე, შემდეგ გამოდის მეორე დღეს ასეთი ნამუშევარი. თუ გაქვს რამე შენი ესეთი ფავორიტი ნამუშევარი, რითიც ძალიან ამაყობ? ეს შეიძლება ცოტა კუდიანი შეკითხვაა, მაგრამ ხო, ძალიან ისეთი შეკითხვა მართლა, იმიტომ რომ არ არსებობს ნამუშევარი, რომელიც მომწონს. არ არსებობს. ვერ გეტყვით, რომ რამე მომწონს. უმგონია, ცუდ ყოველთვის დამკვეთთანაც რომ მიდის ნამუშევარი, სახეს ვიმალავ, ყურებს ვიცოფ, იმიტომ რომ მით უმეტეს რომ ყოველთვის მეუბნები, რომ აი მე ესეთი არ მეგონა რომ იქნებოდა, ძალიან მიხარია. კიდე კაი აი ეს დამოკიდებულება რო არ ყოფილიყო ადამიანებიდან, ალბათ ხო, ალბათ სადღაც გავჩერდებოდი. მეც არ მომწონს ჩემი გადაცემები. აი ძალიან ცდებით, იმიტომ რომ ძალიან კაი გადაცემები. შენ ცდები თუ ცდები? ეს არის წიგნის თაროს აქსესუარი, ანუ წიგნის სამაგრია. ეს არის წიგნის სამაგრი, რა, ეს დადებ და მიაღო. ნახეთ, არა, ნახეთ თაროსა. წიგნი რო არ გადმოვარდეს. აუ, რა კაია. კი ბატონო. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნამუშევარია, ხო? ქალბატონი. ეს არის ჩვენი პირველი გერბი, წმინდა გიორგი. ეს არის ქართული ამბანი, მაგალითად. შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსანი, რომელიც გადმოვიტანა წიგნის სადგომს. ანუ თან ეს უბრალო დეკორაციები არ არის, რაღაც პრაქტიკული დანიშნულებაც. ყოველთვის ვცდილობ, რომ ქონდეს დანიშნულება. ანუ მხოლოდ არ იყოს რაღაცა ესეთი უბრალოდ აქსესუარი. აი ძალიან საინტერესო დილემას შევეხეთ წეღან, რაც როცა ხელოვნება შემოსავლის წყარო არის და რაღაც კომპრომისებზე წასვლა გიწევს მერე ადამიანს მაგის გამო. საქართველოში მე ვიტყოდი, რომ ბევრი ადამიანია ეგრე ხა. ევროპულ ქვეყნებში არის იმის ფუფუნება, რომ რაღაც შემოქმედი ადამიანები მაინც ცხოვრობენ რაღაცნაირად და ჩვენთან თან თვითგადარჩენის რეჟიმში უნდა იყო, თან ეს თვითგადარჩენის რეჟიმი რო აქტიურდება ტვინში მაგ დროს კრეატიულად ფიქრი უბრალოდ ძალიან რთულია. ხანდახან მგონია და გული მწყდება ხოლმე, რომ ბევრი შემოქმედი ადამიანი ჩაყლაპა თითქოს რაღაცა სისტემამ. ჩემ გარშემო რო უყურებ ხოლმე და ცოტა გული მწყდება მაგაზე. როგორ მოახერხე შენ აი მაგ ბალანსის დაჭერა, რომ შექმენი ისეთი სივრცე, რომელიც მე ვიტყოდი, რომ ძალიან შემოქმედებითი სივრცე არის, შენი ატმოსფეროც შექმენი, ასე ვთქვათ, რაც მნიშვნელოვანია შემოქმედი ადამიანისთვის, რომ რაღაც ტაძარი ვით არის, ხო, ეგ შენი ტაძარი, სადაც მუშაობ რა. და თან აკეთებ იმ საქმეს, რაც გიყვარს, თან არის შემოსავლის წყაროც ასევე და აი თან მსახურებაშიც ხარ. იმის მიმართ, რაც გიყვარს ამ შემთხვევაში ქვეყანას გულისხმობ და ამ შემთხვევაში ვიცი რომ კიდე სტუმრები მოგდიან, იმათაც ასწავლი და ასე შემდეგ, ხო? როგორ მოახერხე აი რა იყო ის სირთულეები, რაც მაგ გზაზე შეგხვდა? ეს გზა მართლა ძალიან რთული გზა იყო და რეალურად აი არ ვიცი როგორ შეიძლება ავხსნა, ეს იყო მუდმივი დინამიკა, აი მუდმივი და იზოლაცია ერთდროულად. საზღვარი უნდა გქონდეს, არ უნდა შემოუშვა ადამიანები შენამდე, ვინც თუნდაც შემხებლობაში არის შენ პროფესიასთან. მე თვითონ მტკიოდა ამას რო ვაკეთებდი, იმიტომ რომ როცა ხელოვანი ხარ, გინდა იყო გახსნილი, გინდა გყავდეს ბევრი ადამიანი, გაცოლ მიიღო, მაგრამ რაღაცა მომენტში მე მივხვდი, რომ ეს უნდა გამეკეთებინა, როგორც იცით, გავეხსენი სხვა ქვეყნის კოლეგებს და ჩავიკეტე აქეთ. გავლენების კი არ გეშინია. არასწორი დამოკიდებულებები არსებობს და რაღაცნაირად უნდა იყო შენ ქერქში და უნდა სულ მუშაობდე. რა უნდა მიაწოდო, რა დოზით უნდა მიაწოდო საზოგადოებას, როგორ უნდა მიაწოდო, რომ რა მოეწონებათ. იცით, რამდენი რამე მაქვს გაკეთებული, მაგალითად, აი გეტყვით, რომ დიდუბეში მქონდა სახელოსნო და გარეთ მამაკაცები თამაშობდნენ ხოლმე დომინოს. და ერთხელ ვთქვი, მოდი გავაკეთებ დომინოს მინაში. ესეც უნდა ქართული ვარიანტი ყოფილიყო რაღაც. გავაკეთე დომინო. ეხა ესე ხო არ არის, არ დომინო გააკეთე მინის, უნდა შესთავაზო ახლა ხო ადამიანებს, მაგრამ მინა მტრევადია. 10,000 კითხვა ისმება, რომ რანაირად. იქ კოჭი უნდა დადგეს. უნდა ხელში დაიჭირო. აი რაღაცნაირად აი სულ თამაშით ვცდილობ და სულ ფიქრობ, როგორ უნდა მიხვიდეს სწორ მომენტამდე, რომ ეს თემა გახდეს მოთხოვნადი. მე რო ვიყო ხელოვანი, როგორც ხელოვანი, რო აი რაღაცა საოცარ ნამუშევრებს ვაკეთებ და გამოფენებზე გამაქვს, მე ეს კატეგორია წეგან 6 თვით ზუსტად ვიქნები, ანუ როდესაც მე მოვრჩები ამ რაღაცა სხვა ამ ეტაპზე რა ეტაპზეც ვარ, ხო, და ამას რო დავასრულებ, აუცილებლად მე იმ თემაზე გადავალ და იქ ძალიან დიდი გამოცდილებით მივალ. ანუ რეალურად ისე რომ დაუბრუნდეთ თქვენ რაც ვკითხეთ, ანუ მოძრაობდი და ვიყავი იზოლაციაში. და აი ესე რაღაცნაირად ვითარდებოდი და სულ ფიქრობდი რა მეკეთებინა, როგორ მეკეთებინა, ოღონდ გავლენები არ უნდა მქონოდა. გავლენა უნდა გქონდეს ხელოვანს ბუნების. მაგალითად, მე კოლეგას, ვისაც Pinterest-ი აქვს გადმოწერილი, ქონდა, ან ვინც გუგლავდა, ან გუგლავს, რომ რაღაცა ჩიტის გაკეთება მინდა და მოდი დავგუგლობ ჩიტი როგორ კეთდება, ძალიან პირად შეურაცხყოფად ვიღებ, იმიტომ რომ არ შეიძლება ეგეთი რამის გაკეთება. დღესაც რომ მეუბნები, რომ ესკიზი აი დავუშვათ მინდა კარი, ხო? ნუ ვეუბნები, კი ბატონო, კარი გინდათ, ოღონდ ის რაც თქვენ გინდათ, მე იმას არ გავაკეთებ. იმიტომ რომ არც ერთ ჩემი ნამუშევარი არ უნდა იყოს ერთნაირი. ის 100 თუ 1000 ამბანი რაც მაქვს გაკეთებული, 1000-დან არც ერთი არ არის იდენტური. ეგ არის ალბათ ხო შემოქმედება პრინციპში, როცა არ იმეორებ ფორმას. არ უნდა თუ გაიმეორებ, ხო, თუ გაიმეორებ, მაშინ შენ აღარ ახარ, ხო, რაღაც არ პას, მაშინ შენ თავს იტყუებ. ქსეროქსის ვანთან. შეურაცხყოფას აყენებ შენ თავს. წერა მიყვარს და როც წერ ხოლმე და ხშირად მქონია სამსახურები წერის გამო, ან სცენარისტად, ან კოფირაითერი, ან რაღაც ეგეთი და აი იყო შემთხვევები, როცა შეკვეთები მოდიოდა რაღაცებს წერდი, მომწონს და რაღაც მომენტში ხვდები, რომ აი ხა უკვე ერთი და იგივეს ვიმეორებ რა, უკვე რაღაცა სათქმელი ვთქვი და სხვადასხვა სიტყვებით, სხვადასხვა ფორმებით ერთი და იგივეს ვიძახი და ხვდები, რომ აი აღარ მინდა ეხლა რა ეს რა. ბოლოს აღარ მიხაროდა მოკლედ წერტილს რომ ვსვამდი. არა, ფრთხილად. ჩემთან არის, აი უკვე გამო. უკვე კლანჭები გამო, ხო. უცხო არ არსებობს რომ მიიგაროს. თუ თვითონ მოვიდე, შეიძლება მოვიდეს ცუდ თმებზე. ჩემ შვილს აქვს თქვენნაირი თმები და ის უყვარს ძალიან. როგორც თავს მიდევს, მაშინ თმებზე ეფერება ხო. არ გიფუჭებენ კატები ნამუშევრებს? კატები ნამუშევრებს არ მიფუჭებენ. უბრალოდ თუ წყალის დასხმა დამოვიწყდა, მიყრიან მაგიდაზე რაც მინდა სწორს. როგორი ფანტასტიკური და ულამაზესი სუფრით დაგვხვდი, ასე ვთქვათ, მე ძალიან მიყვარს ესეთი ესთეტიური რაღაცები და თავისი ენერგეტიკა გამოვიდა. რა? მოგეფერო? თუ მაინც არ მოგეფერო? არა. კარგი. ეგრე იყოს. ეხლა რომ დავაიგნორე, ეტყობა არ მოეწონა. გაგიდი ყოჩახში. მე კიდევ ამბობ რომ უხასიათო. შენ გენაცვალე, კაი. გაგბეწოთ? შენ უცხო პლანეტაზე ძმა კაცი. კლანჭები მაინც გამოყოფილი აქვს. კი, მაინც თავს იცავს. რამე რა იყოს. ბრძანდებოდეთ. ცხოვრების სტილი როგორია? ცხოვრებასაც შემოქმედებითად უდგები? კი, მე მგონი. ხო, აი, ეს რო დავინახე რაღაცა. ხო, საერთოდ ყველაფერი თუ შეგიძლია, რამდენადაც შეგიძლია, უნდა გაალამაზო და გაილამაზო. რა მნიშვნელობა აქვს მაგას ადამიანის ცხოვრებაში და როგორ შეიძლება რომ ეგ განწყობისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აღმატებულ ხასიათს უდგები. აი, გარშემო ყველაფერი გვაქვს, რაც გაგრძნობინებს, რომ ძალიან ლამაზია ცხოვრება. სილამაზის აღქმაზე მინდა გკითხო რა. ნუ ადამიანების დიდი ნაწილი უბრალოდ სხვადასხვანაირად აღვიქვამთ ისთვის რა არის სილამაზე. თუ არსებობს რაღაცა აი ობიექტური ჭეშმარიტება სილამაზეში, რომ ვთქვათ, რომ ეს ლამაზია და ლამაზია და მორჩა. ლამაზია ცხოვრება საერთოდ. და ლამაზია ბუნება და ყველაფერი ლამაზია. აი, ყველაფერი ლამაზია. რატო ვერ აღვიქვამს მაშინ ადამიანის სილამაზეს? ზოგადად ვთვლი, რომ ადამიანებისთვის დედამიწაზევე არის სამოთხეც და ჯოჯოხეთიც. გააჩნია ვის რა ენერგეტიკა აქვს, ან მოთხოვნილება აქვს, ნუ ბოროტი ყოველთვის ირჩევს რაღაცა არ შეუძლია კარგის დანახვა რა, აი ამ სილამაზეს. შეიძლება ეს ესთეტიკა ვერ აღიქოს და რაღაც ზედმეტად მიეჩნიოს. მაგალითად, მე არა ვარ არც პირველი და არც უკანასკნელი. მე თბილისი მიყვარს, ძველი თბილისი, ხო? აი იქ არის ენერგეტიკა, იქ არის ესთეტიკა, იქ არის ყველაფერი, ადამიანებიან, რაღაც ძალიან სხვა რამეა. მე კახეთიდან რომ მოვდივარ და შემოვდივარ თბილისში, ეს გლდანის შემოვლითი გზა არის თუ კახეთიდან რომ შემოვდივარ, უბრალოდ მინდა რომ თვალები დაღვიჭო. მინდა რომ ეს არ არის თბილისი, არაფერი არ არის, საშინელებაა, ხო? აქვე აქციეს, ხო? აქვე ადამიანებს შეუძლიათ რომ შექმნან ისიც, ნუ ჩვენ ვხედავთ ახლა ცუდსაც, კარგსაც, ხო? რას განიცდი, როცა სილამაზეს განიცდი? სილამაზესთან ძალიან უსუსური ხარ, ძალიან პატარა ხარ, იმიტომ რომ ძალიან დიდი არის და ძალიან ტევადია და ძალიან, ხო, აი ქოლგასავით რო გადაგეფარე რაღაცნაირად. ამ მოწიწება გიჩდება თავის? კი, რა თქმა უნდა. თავმდაბლობა შეგვიძლია თავთქვათ, რომ გააჩინოს სილამაზის აღქმა. კი. ხვდები, რომ რაღაცა უფრო დიდი არსებობს ვიდრე შენ. ხო. იაპონიაში ვიყავი ცოტა ხნის წინ და ოქროს ტაძარი ვნახეთ კიოტოში, ერთ-ერთი ყველაზე სახელგანთქმული ნიმუში იაპონური არქიტექტურისა და ერთ-ერთმა ბერმა გადაწვა ტაძარი, რომ მის სილამაზეს ვერ გაუძლო. ესეთი რაღაც თქვა, ოღონდ მენტალური პრობლემები ქონდა ამას და მერე მიშიმას რომანი ოქროს ტაძარი, მაგის შესახებ აქ დაწერილი, რომ მენტალური პრობლემები ქონდა და მერე ესე ახსნა, რომ მის სილამაზეს რო უყურებდი, ჩემ არასრულყოფილებას უფრო სწორად, უფრო კარგად ხედავდიო და მოეშალა ერთ დღესაც ნერვები და გადაწვა ეს ტაძარი, ოქროს ტაძარი, რომელიც ნუ რაღაცა ისეთი ძალიან სიმბოლური ფიგურა ის იყო მთელი იაპონური კულტურისთვის. ნუ მერე ძალიან სწრაფად აღადგინეს, მაგრამ ეს ალბათ ძალიან გულწრფელი იყო ეს ადამიანი. ეგ უნდა დაუფასოთ. ხშირად ანადგურებენ ხოლმე სილამაზეს და მაგას არ ამბობენ. უნდა მეთქვა, რომ ხო, ახსნა მაინც, რატო გაანადგურე. ზოგადად ადამიანები ხო სილამაზეს ანადგურებენ, ხო. შეიძლება რომ ადამიანს განუვითაროს სილამაზის აღქმა. არ ვიცი, შეიძლება, მე ვფიქრობ, რომ ალბათ შეიძლება. ადამიანს რა გარემოსაც შეუქმნი, ალბათ 100%-ით არა, თუ არ აქვს, მაგრამ გარემო ძალიან მოქმედებს ადამიანებზე. ანუ აღზრდის დროს შეიძლება და მერე ცოტა არ ვიცი, მაგრამ გარემო მაინც ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, აი მე ვფიქრობ, რომ რაღაც მე მგონი რომ მაგაზე საზრუნავი არის ბავშვობიდანვე, რომ თუნდაც მაგის აღქმა შეეძლოს, რომ ცოტა უკეთესი ადამიანი შეიძლება გაიზარდოს. აუცილებლად გაიზარდება. ესე დაუდეზენში არის ეგეთი ფრაზა რა, რომელმაც თავის დროზე რო წავიკითხე, მომირყია რაღაცები, ცოტა გაუბრაზდი კიდევაც, მაგრამ მერე რო დავფიქრდი, მივხვდი და დავეთანხმე. შეიძლება ზუსტი პერიფრაზა ვერ მოვახდინო, მაგრამ დაახლოებით ესე ჟღერს, რომ როდესაც ადამიანებმა შეიცნეს სილამაზე, იმ მომენტში იშვას იმახინჯეს. ეს დაუდეძინი არის უფრო დუალობის მიღმა, რომ დაგვანახავს ის ჰარმონია, რაც ბუნებაშია რა, რომ შავის და თეთრის ერთიანობა არის საბოლოო ჯამში მთელი სამყარო. მაგრამ ამ სიმახინჯეს რო უყურებ, მაინც ბრაზდები ხოლმე. და ნუ კი რომ ამ სიმახინჯეში შეიძლება დაინახო რაღაც სამყაროს კანონზომიერება, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში შემოქმედებაა ყველაფერი და იმ აგაშიც თუ შემოქმედს დაინახავ, მაშინ ეს ალბათ რაღაცა სხვა დონე არის უკვე სამყაროს ჭვრეტის, მაგრამ ეთანხმები ისე მაგას. როგორ ფიქრობ? მე საერთოდ მან ვეთანხმები რომ ძალიან არც უშვებ ხო რაღაც სიმახინჯე ძალიან დამთრგუნველია და არც მინდა ვიფიქრო, მაგრამ განწყობას ძალიან მიფუჭებს და მიძიმებს და მერე რაღაცა ცოტა სიცოცხლის ხარისხი მეკარგება და იმდენი სილამაზეა თავისთავად ხო ესე არის, სადაც სინათლე იქ სიბნელეა, სადაც ეს მოწინააღმდეგე რაღაცები ხო ყველა გეთანხმები, მეც თბილისის სიმახინჯე ისე მთრგუნობს ხოლმე ხანდახან, აი გულში რაღაცა კლავს თითქოს, რაღაცა მოხდება. და მაგის მიმართაც უმწეობის შეგრძნება მაქვს, ოღონდ უფრო ნეგატიური განცდით უმწეობის, რომ ვერაფერს ვერ გავაკეთებ ახლა, აი უყურებ ახლა ამ ხელა ბეტონის რაღაცებს და ვერაფერს ვერ გავაკეთებ. ხედავ რომ ვერაფერს, აი რა შეიძლება გავაკეთო. მონაცვლეობითი ემოცია, აი ამას რო დაინახავ და მერე მაგალითად ვერაზე მოხვდები, ხო, თუნდაც საქმიანად 5 წუთით და ფეხით გაივლი, არ აქვს მთაწმინდაზე თუ სოლოქში არ მნიშვნელობა. აი სულ სხვა მუხტით გავიწყდება, იმიტომ რომ მართლა ჩემთვის ხო თბილისი არის ერთადერთი ალბათ ერთადერთი შეიძლება არა, მაგრამ ერთ-ერთი საყვარელი ქალაქი არის. აი ძალიან ჩემი ქალაქია, მე თვითონ მე თბილისელი არ ვარ. მაგრამ აი ის თბილისი არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი იმას აქვს რაღაც ენერგეტიკა, აი სილამაზეც იმას აქვს, რაღაცნაირი მუხტი აქვს და აი ეს რაც წეღან თქვი, აი მაქსიმახინჯესაც ვხედავთ, კი განა ვერ ვხედავთ, უბრალოდ არ გვინდა რომ დავინახოთ, იმიტომ რომ არ გვინდა რომ შეგვარყიოს, არ გვინდა რომ უარყოფით როცა ხედავ, თავისთავად მძიმდები და თავს მე მაგათ ენერგიო ხვდები, ხო, ენერგია ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ რაღაცა გავაკეთო ასე, რომ ეს უარყოფითი ძალიან მძიმე არის ადამიანისთვის და თუ ყველა ინტერესი თემა წამოიჭრა, სილამაზე როგორც შემოქმედის ჭვრეტა. ძალიან მნიშვნელოვანია. ვიცი რომ ეხა ერთ-ერთი ტაძრისთვისაც აკეთებ ვიტრაჟებს. გვაქვს მაგისი კულტურა, ზოგადად ისტორიულად ვიტრაჟების. პირველი რაც მახსენდება არის ქალშეთის ტაძარში და თუ არ ვცდები სიონშიც, მაგრამ ბათუმის კათოლიკური ტაძარი არის, რომელიც ძალიან ლამაზი იყო, მაგრამ ვიცოდი რომ ის კათოლიკური ტაძარი იყო. დანარჩენი რო გითხრათ, რომ სადმე მინახავს, მე პირადად არ შემხვედრი. ახალია უფრო, ხო, ქართული. ჩვენთვის ახალია. ჩვენთვის ახალია. და ეხლა სადაც აკეთებ, თვითონ ეკლესიას ჰქონდა ამისი სურვილი, ხო, რომ ეს ინიციატივა იყო მათი და ძალიან ფრთხილად ვეკიდებოდი. სხვათა შორის იყო რამოდენიმე, შემდეგ უკვე რო დავიწყე მუშაობა და საჯაროვდა ფოტოები ნამუშევრის, იყო ესეთი კითხვები, რომ ეს ჩვენ კანონიკურად, თუმცა მე არ ვიცი რატო არ შეიძლება რომ გაკეთდეს ჩვენ ტაძრებში ვიტრაჟი, მაგრამ არ ჩავძიები ვარ სიმართლე გითხრათ ამ მიმართულებას, იმიტომ რომ ფაქტია რომ ტაძარში თვითონ გაუჩნდათ ამის სურვილი. და თან ძალიან საინტერესოდ, იმიტომ რომ არ ვთქვავთ, რომ უნდა ყოფილიყო კონკრეტული, უბრალოდ იყო ქართული თემა უნდა ყოფილიყო. ძალიან ისეთი თავისუფლებაც მომწეს ამ მიმართულებით მუშაობის პროცესში, ფერში, ესკიზში, თავიდან ბოლომდე და აი ეხლა ვართ ამ პროცესში. როდის ვიხილავთ ამას? ალბათ ფიქრობ გუმბათების ჩათვლით, ალბათ მომავალი წლის ბოლოსთვის. ანუ მთლიანი გუმბათი მოზაიკა იქნება? ვიტრაჟი. ვიტრაჟი, ღმერთო ჩემო. ძალიან ვალოდე. და ყველა იქნება სხვადასხვა ფერი. ეს გამომდინარ მინაში, ფიუზინგში გაკეთებული ყვითელი მზის ფერი, ფერი ალბათ შავი კონტური არის ეს შავად გავაკეთე ნახატი, ეს ტაძარი. ძალიან ლამაზია. ძალიან ლამაზია და როგორ ხდება ეს ქართული ორნამენტები ამ ფრესკებში? ძალიან ლამაზი ტაძარია. არის საქართველოს რუსეთის საზღვარზე დარიალის ხეობაში, როგორც ჩამოვდივარ საქართველოში და ემოციურადაც აი ძალიან ესეთია, ძალიან კარგია და ზოგადად კომპლექსი ულამაზესია და ძალიან დიდი მადლიერების გრძნობა მაქვს ზოგადად ამ სამუშაოს შესრულების პროცესში. ვგრძნობ და არ ვაღიარებ ბოლომდე, რამდენად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ცოტა მერიდება კიდევ. სიმართლე რა ვთქვა. ხო, ეს მორიდებას ალბათ ის შობს, რაც სილამაზის აღქმის დროს ემართება ადამიანს. ის როდესაც რაღაცა დიცს ხები. იცით რა არის? და გერიდება მასთან. თავისთავად, მაგრამ ის რომ რაღაცა მომენტში ადამიანი მაინც აცნობიერებ ამ დროს, რომ დგება მომენტი ან დადგება მომენტი, რომ შენ არ იქნები და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს იქნება. იქნება დიდხანს. ვიტრაჟებზე რო ვკითხულობდი ახლა შენ თან სანამ მოვიდოდი, ესეთი ახსნა შემოხვდა, რაც ძალიან სიმბოლური იყო და მომეწონა და დაწრებში რატო გვხდება, ეგ მაინტერესებდა და ეს არის სიმბოლო, როგორც აბსოლუტს მამა ღმერთს, რომელიც არის რაღაცა მარადიული სინათლე, იმისათვის რომ აღიქვა რაღაცა სფერში უნდა გადატყდეს, რაღაცა მატერიალურ სამყაროში უნდა გამოვლინდეს და სხვადასხვა ფერებში ვლინდებაო და ვიტრაჟიც მაგის სიმბოლოა, რომ სინათლე კი შემოდის, მაგრამ ის სინათლე მერე სხვადასხვა ფერში შემოდის და გვაქვს უთვალავი ფერითა და ის შემოქმედი სხვადასხვა ფერში გევლინება შენო და ჩვენ ადამიანებიც თითქოს ერთ-ერთი რაღაც იმ სხივის გადატეხილი ვერსიები ვართ სხვადასხვა ფერში ხო ტყდება სინათლე როცა სპექტრი და ჩვენც ეგრე ვართო და რაღაცა ძალიან დაემთხვა ეს ჩემ შინაგან აღქმებს და ესე მგონია ხოლმე რომ ვართ ეგრე და სხვათა შორის ხშირად შემიძლია დავინახო ადამიანი თუ შინაურ სხივებზე ვართ და შენთან ეგ შეგრძნება მქონდა სიმართლე რო გითხრა. ძალიან მიხარი. ძალიან დიდი მადლობა არაჩვეულებრივი საქმისთვის, რაც წაკეთებ და შემართებისთვის და ჟინისთვის და ეძალა იყოს. ყურადღებისთვის და საინტერესო დიალოგის, იმიტომ რომ არ არის მარტივი გაიხსნა და ეს თავისუფლად ელაპარაკო და თავისუფლებისთვის მადლობა.